მუდმივად იქნებები ჟურნალისტები, რაც შეხებათ ფრილანსერებს, რომელსაც არ აქვს თავისი ოფისი და არ მიეკუთვნებიან ერთ კონკრეტულ ორგანიზაციას. ისინი ყოველდღიურად მოდიან ფრილანსერების ხედან და იქიდან მუშაობენ ფაქტორად მათთვის არის ინტერნეტი, ყავა, ჩაი, ძალიან თბილი გარემო. სახამოვნებით უკვე იქნებოდა ან იმართებოდა ამ ფილმის ჩვენება, ან დისკუსია და ასე შემდეგ. მოგვიყვეთ აი ცნობილი ჟურნალისტი, რომელიც ავღანეთში იყო, თქვათ რაღაც ფილმს ამზადებდა, ჩამოდის, ბრუნდება ავღანეთიდან და ხვდება სხვა ჟურნალისტებს, უყვება რა პრობლემებს გადააწყდა ამ მუშაობის პერიოდში. იყო შემთხვევები, როდესაც თქვათ ლიბანში ერთ-ერთი ცნობილი ჟურნალისტის მკვლელობასთან დაკავშირებით გაკეთებულ ფილმზე მოიწვიეთ ამ ჟურნალისტის ოჯახი, სხვა ლიბანელი ჟურნალისტები და ყველანი საუბრობდნენ იმაზე, როგორ იმოქმედებდა ეს ტერაქტების სერია და კონკრეტულად ამ კონკრეტული ჟურნალისტის მკვლელობა ლიბანში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში. ანუ ეს იყო განხილვა, ფილმის ჩვენება, შეხვედრები. ძალიან ბევრჯერ ყოფილა დისკუსია საქართველოსთან დაკავშირებით, განსაკუთრებით აქ მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები, როდესაც უფრო აქტუალური ხდებოდა, როდესაც მედიის თავისუფლება კითხვის ნიშნის ქვეშ დგება, რომელიმე ქვეყანაში განსაკუთრებით ეს იქნება რუსეთი თუ საქართველო, აინტერესებთ ჩვენ კოლეგებს, რომ იცოდნენ რა ხდება, როგორი პროცესები მედიის იწვევენ, ვიღაცას ამ თქვა ხდება ფილმის ჩვენება და ამის შემდეგ მიმდინარეობს დისკუსია.